გამოიწვევს თუ არა ეროვნული ვალუტის კურსის ვარდნა ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის ტარიფის გაძვირებას. თემაზე ქვეყნის ვიცე-პრემიერმა კახი კალაძემ გუშინ ტელეკომპანია რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში ისაუბრა. კალაძის განცხადებით საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკებები სამეკთან უკვე მიმდინარეობს და თუკი ტარიფის გაძვირება საჭირო გახდება, ამის შესახებ მოსახლეობას წინასწარ ეცნობება. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში კი აცხადებენ, რომ დღეისათვის ტარიფის გაზრდის მოთხოვნით კომისიისათვის ჯერ არც ერთ კომპანიას არ მიუმართავს, შესაბამისად მომსახურების ტარიფის გაზრდა ჯერ არ განიხილება. გაძვირდება თუ არა ქვეყანაში ელექტროენერგიის გადასახადი. საკითხთან დაკავშირებით საუბარი ჯერ არ სურთ ენერგო პრო ჯორჯიაში. რა პოზიცია აქვთ კომპანია სოკარ ჯორჯია გაზიაჭერას? მომდევნო გამოშვებაში გაგაცნობთ. გარკვეული პრობლემები შეექმნათ ლიცენზიად კომპანიებს, რომლებიც საქართველოში დისტრიბუციას ახორციელებენ და ამ მიმართულებითაც მიმდინარეობს მუშაობა. უახლოეს მომავალში იქნება გაძვირდება მარტივად, რომ ვთქვათ. მე ცოტა გამიჭირდება, წინასწარ არ მინდა მოვლენებს გაუსწრო, დაველოდოთ, თუმცა უახლოეს დღეებში ეს ყველაფერი ცნობილი იქნება. თუ გაზრდა გარდაუვალი იქნება, ამასაც ვაცნობებთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. სამომხმარებლო ტარიფის გაზრდასთან დაკავშირებით არც ელექტროენერგეტიკის სექტორიდან და არც ბუნებრივი გაზის სექტორიდან არც ერთ კომპანიას ჯერ კომისიაში სატარიფო განაცხადი არ შემოუტანია. ზოგადად განხილვა და კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, არის აღნიშნულ სარიფთან დაკავშირებით, თუმცა სატარიფო განაცხადი, როგორც ასეთი, ჯერ კომისიაში არც ერთ კომპანიას შემოუტანილი არაა.